არასრულწლოვანთა მართლმოსაჯულების რეფორმის ფარგლებში ტრენერთა სპეციალიზაციის პროცესი დაიწყო. იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებული და საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული კოდექსის მიხედვით არასრულწლოვანთა საქმეები სპეციალიზებულმა პირებმა უნდა განიხილონ. ტრენინგში 40-მდე თანამშრომელი მონაწილეობს. კურსი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ასე ვთქვათ, განვითარების საქმიანობის განმავლობაში ცხადია, იმიტომ რომ ყველა საქართველოში თითოეული ტრენინგი ჩატარდება 8 დღის განმავლობაში. მონაწილეები მოისმენენ საერთაშორისო სამართლებრივ, ეროვნულ სამართლებრივ ასპექტებს, ასევე ფსიქოლოგიურ ასპექტებს, დაკითხვის მეთოდოლოგიას. ისინი იქნებ მომზადდებიან როგორც ტრენერები, რომლებიც შემდგომში ტრენინგს ჩაუტარებენ თავიანთ კოლეგებს. ეს არის პირველი ტრენინგი, რომელიც ხორციელდება მას შემდეგ, რაც პარლამენტმა დაამტკიცა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. ვიწყებთ ინსტრუქტორების მომზადებას იმ მიზნით, რომ ამ სფეროში მოღვაწე ყველა პროფესიონალი იყოს თანაბრად მომზადებული და კოდექსის შესაბამისად იმუშაოს.